ავტომობილის საქარე მინის საწმენდები. გამარჯობათ, თქვენ უყურებთ იდეაფიქს და ჩვენი თემა იქნება საქარე მინის საწმენდებზე. რა უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც საქარე მინის საწმენდების შეცვლას დავაპირებთ? დაფაზე ხედავთ წარწერებს და თავისთავად თემა რაც არის საქარე მინის საწმენდი. ასევე ჩამონათვალს, რომელიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და პირველი, რომელიც წითლად არის მონიშნული, ეს არის საქარე მინის ზედაპირის მდგომარეობა, რაც აუცილებლად გასათვალისწინებელია, რომელიც პირდაპირ აისახება საწმენდების მუშაობაზე და რესურსზე. ასევე მეორე საქარე მინის საწმენდები, რა თქმა უნდა, ხარისხიანი საწმენდები უნდა შევარჩიოთ იმისათვის, რომ მაქსიმალური სისუფთავე და მაქსიმალური დაცვა ქონდეს ჩვენი ავტომობილის საქარე მინას. და მესამე მინის საწმენდის აპოხის საშუალებები. რა თქმა უნდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც პირდაპირ აისახება მინის სისუფთავეზე და ასევე საპოხის საშუალებები უწყობს მინის დაცვას ხელს. ერთიანობაში სამივე კომპონენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენი ავტომობილის საქარე მინა იყოს მაქსიმალურად დაცული. ეს ვიდეო ძველი ჩაწერილია, ეს საწმენდებიც უკვე ამ ავტომობილზე დაყენებულია, გადის ტესტირებას და თუ სურვილი გექნებათ, რომ ეს ყველაფერი განვიხილოთ დეტალურად, რა შედის საქარე მინის ზედაპირის მდგომარეობაში, საქარე მინის საწმენდები როგორ შევარჩიოთ, ასევე მინის საწმენდის საპოხის საშუალებები როგორ შევარჩიოთ. ამ ყველაფერზე თუ დაინტერესდებით და ამ ვიდეოს თუ ექნება მაქსიმალური მოწონებები, ასევე გაზიარებები, ესე იგი ჩავთვლი, რომ თქვენთვის ეს საინტერესოა, თუ ინტერესი დიდი იქნება, ამ თემას უფრო დეტალურად ჩავწერ, განვიხილავ, ანუ ამ ვიდეოს გაგრძელებას.